აბდენ რა რეალობა გვაქვს დღეს სახეზე განსაკუთრებით შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ამ გადაწყვეტილების შემდეგ რა მოცემულობა დადგა ჩვენს წინაშე რა რეალობაა ქვეყანაში და რა რეალობაა ივანიშვილის ქართული ოცნებისთვის კი ბატონო მოგესალმებით კიდევ ერთხელ შეერთებული შტატების ორივე შტოს როგორც აღმასრულებელს ასევე საკანონმდებლოს კონგრესის სახით და აღმასრულებელ სახელმწიფო დეპარტამენტის სახით აქვს უკვე მიღებული გადაწყვეტილება საქართველოს ხელისუფლების ფლების მიმართ. რუსული კანონის მიღებამ, რომლითაც საქართველოს ხელისუფლება ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი, რაც დასავლური დემოკრატიები, კანადა, დიდი ბრიტანეთი და ასე შემდგომ გამოაცხადა როგორც სახელმწიფოს მიმართ ტრულად განწყობილი ძალები, რეალურად აი ამ კანონის მიღებით საქართველოს ხელისუფლება გავიდა საქართველოს კონსტიტუციური ჩარჩოებიდან და შეცვალა საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსი, დასავლური კურსი, შეცვალა ასე ვთქვათ იზოლაციონიზმით და რუსეთის, ირანის და ჩინეთის მიმართ ესე ვთქვათ ლოიალური თუ რაღაცა პარტნიორული კურსით, ხომ? ეს მოხდა რეალურად და ის ფაქტი, რომ აი ესეთ ძალიან შემჭიდროვებულ ვადებში, მაშინ როდესაც სულ რამდენიმე თვის წინ ამერიკის შეერთებული შტატები სერიოზულად ნამდვილად არ განიხილავდა ამ საკითხს, რომ საქართველოს ხელისუფლება დაესანქცირებინა, ეს ყოფილიყო ორპარტიული გადაწყვეტილება, ასეთ შემჭიდროვებულ ვადებში უკვე აემოქმედებინა სანქციების მექანიზმი, ეს ნიშნავს იმას, რომ შტატები უკვე აბსოლუტურად დარწმუნდა, რომ საქართველოს შეიცვალა კურსი, რომ საქართველოს აღარ არის დემოკრატიული, აქ მყარდება უკვე ავტორიტარიზმი, ავტორიტარიზმისგან მიდრეკილი ვიყავით და იქეთკენ მიმავალი ეს ყველა ანგარიში ჩანდა, თუმცა ამ კანონის მიღებით უკვე ესე ვთქვათ ფორმალურად დემოკრატიული ხო და კონგრესში ძალიან კაფიოთ თქვენს კაპიტანი, რომ ეს არის პუტინის მოკავშირე და ხო ავტორიტარულ რეჟიმებთან თანამშრომლობაში მყოფი ხელისუფლება, ხო? თვითონ სახელმწიფო დივანმა გამოაცხადა, რომ ის იწყებს საქართველოსთან თანამშრომლობის გადახედვას, ხო? ანუ სტრატეგიულ პარტნიორობაზე დგას ჩვენი ორმხრივი თანამშრომლობა და დივანმა, რომელიც საგარეო ურთიერთობაში არის უმაღლესი წარმომადგენელი პრეზიდენტის შემდგომ, თქვა, რომ ჩვენ უკვე გადავხედეთ და გადავხედათ საქართველოს ოცნების რეაქცია რას გვიჩვენებს, ნინო, თქვენი აზრით? ქართული ოცნების წევრების რეაქცია გვიჩვენებს იმას, რომ ჯერ ეს ერთი მეფიქრობ, რომ ის მათ არ კონდათ წარმოდგენა იმაზე თუ რა შედეგების მომტანი იქნებოდა ეს გადაწყვეტილება, ეს მათ ნაკლებ ინფორმირებულობას მიანიშნებს და გარკვეულები რომ არ არიან ზოგადად აი საგარეო ურთიერთობებში იმას, თუმცა ჩემთვის ყველაზე ნიშანდობლივი მაინც ის არის, რომ მე ვფიქრობ, რომ მათ სჯეროდათ საკუთარი ლიდერის ან ბიძინა ივანიშვილის და ყველა მათ განცხადებაში ჩანდა თავდაჯერებულობა, თქვა წინა პერიოდის განმავლობაში რომ სანქციები არ იქნებოდა. როგორც ჩანს ის არწმუნებდა, რომ ყველაფერი არის გათვლილი, ყველაფერი არის ესე ვთქვათ დაგეგმილი და სანქციები არ იქნება. ჩვენ ეს ვიცით, მათ შორის სხვადასხვა ჯგუფებთან შეხვედრის დროსაც ჟღერდებოდა ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, რომ ვთქვათ რაღაც ცოტა ხანი უნდა მოვითმინოთ, იმიტომ რომ რაღაცა მოვა იანვარი თუ რაღაც პერიოდი სახელდება და მანამდე არაფერი არ იქნება, არ ვიცი იანვარში რა ხდება ამ ადმინისტრაციის სავარაუდოდ არ ვიცი ტრამპის ინაუგურაცია არ ვიცი ვერ გეტყვით და ჩემი აზრით მათი რეაქცია ცხადყოფს რომ ისინი არ ელოდნენ, ანუ მათთვის რაღაცნაირად რწმენა შეირყა, რწმენა იმაში რომ ყველაფერი დაგეგმილი იყო მატჩი ივანიშვილის ასე ვთქვათ კულტი, იმიტომ რომ თუ მაგ ლოგიკას გავყვებით, ყველაზე მეტად ვისი ჯერათ უსიტყვოთ რომ ჯერათ და ვხედავთ ჯერათ ივანიშვილის და რაღაცა ივანიშვილმა ჯარბინდობის მეტი და ის რომ არაფერი არ ემუქრებოდათ. სანქციების ეს პირველი პაკეტი გავიგეთ და ეთყობათ ამ ადამიანებს სახეზე, რაც არ უნდა მალონ რომ არაფერს არ ეშინიათ, თუნდაც მხოლოდ აი ამ ჩვენი პატარა გადაცემის მაგალითზე ჩანს თუ რა მდგომარეობაში არიან. მეორე და მნიშვნელოვანი ეტაპი და კიდე არაერთი ეტაპი იქნება დასავლეთთან, იმიტომ რომ შეუძლებელია ამერიკამ ის შეარჩინოს ნებისმიერ მთავრობას, ვინც არ უნდა იყოს ის, რასაც ბოლოთვეები ვისმენთ ქართული მთავრობისგან. რა არის მომდევნო ეტაპი და პარალელურად რა არის ქვეყნის შიგნით მნიშვნელოვანი საზოგადოების პასუხისგებლობა აი ამაზეც ვისაუბრებთ. მომდევნო ეტაპი სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდან იქნება მორიგი სანქციები ეტაპობრივად, როგორც დაგვიანონსეს, მიყვებიან, ანუ რაც თქოს ყველაფერი კეთდება, ხო? იქნება ეხა რა კითხვა გაჩნდა, რომ რატომ არა ყველა არ ვიცი დეპუტატი ან ყველა აი ეს ამნიშნელოვანია, იმიტომ რომ სახელმწიფო დეპარტამენტს ეს რაღაც წინასწარ ხომ არ ექნებოდა მომზადებული ამ ადამიანების დოსიეები, მათი არ ვიცი სიები, მათი ოჯახის წევრებზე ინფორმაცია
ესე და ასე შემდგომ, იმიტომ რომ არაპირებდა ამერიკის შეერთებულ შტატებს არ აურჩევია ეს პოლიტიკა საქართველოს ხელისუფლების მიმართ. ხო, თან მყარი საფუძვლების გარეშე არ ცხადებენ ასეთ გადაწყვეტილებას მიუმეტეს სტრატეგიულ პარტნიორებს. გადაწყვეტილება როცა იქნა მიღებული, რამდენიმე კვირის წინ როცა გამოგვიცხადეს ხომ, ამის შემდგომ როგორ ჩანს დაიწყო თვითონ სისტემაში ბიუროკრატია, მუშაობა, ვინ არიან ეს ადამიანები და ალბათ ეტაპობრივად ხდება ინფორმაციის დამუშავება, მათ შორის გარკვეული, ვთქვათ, პერსონალური ინფორმაციისაც რაც აქვთ მათ, ასე ვთქვათ, სისტემაში. და მეთიუ მილერმაც თქვა ეს, რომ ეს არის მხოლოდ პირველი ტრანში და აუცილებლად მოყვება ამას შემდეგი ტრანში. შეიძლება იყოს მინდა ბიუროკრატიული პროცედურა, რომ ეტაპობრივად დამუშავდება ინფორმაცია და შემდეგ დამუშავების შემდეგ მიიღებენ გადაწყვეტილებას ადამიანებს სახელმწიფო დეპარტამენტს შეუძლია რომ ასე გამოაცხადოს სავიზო შეზღუდვასთან დაკავშირებით, მაგრამ ფინანსურ ნაწილს რაც შეეხება, ეს უკვე ხაზინამ უნდა გადაწყვიტოს და ხაზინამ უნდა გამოაცხადოს და ნინო, მე მინდა რომ აქვე წავიკით ჩვენს მაყურებელსაც უთხრა და თქვენც წაგიკითხოთ, ბილ ბრაუდერი იყო ფორმულა სოფო ზურაბიანის გლობალური პოლიტიკის გადაცემის სტუმარი და მან თქვა რომ მე შემიძლია დაგპირდეთ რომ რეალურად არავის ეღიმება ქართულ ოცნებაზე ამბობს, ისინი უბრალოდ ცდილობენ რომ თავი ისე მოაჩვენონ, მაგრამ ეს არის პირველი ნაბიჯი, ამერიკა კიდევ უფრო შორს წავა, შეუძლია გაყინოს აქტივები და დამერწმუნეთ რომ აღარავის აღარ გაეღიმება, როდესაც ამერიკის ხაზინის სანქციების სუბიექტი გახდებიან და მათი აქტივები გაიყინება მთელ მსოფლიოში. აი ამას რამდენად ვახსენე ორი შტო აღმასრულებელი და საკანონმდებლო. ორივე შტოს როგორც სახელმწიფო დეპარტამენტს ხაზინას და ასევე საკანონმდებლო შტოს შეუძლია ფინანსური სანქციების და აქტივების გაყინვის შესახებ გადაწყვეტილებების მიღება. რა თქმა უნდა, აღმასრულებელი უფრო მოქნილია. თქვათ კონგრესში ეს პროცესი დაწყებულია, პირველი მოსმენა ჰელსინკის კომიტეტში თქვათ ნახეთ ხო და ეს ფორმატები თქვათ გაგრძელდება და შეიძლება ცოტა მეტი დრო წაიღოს, იმიტომ რომ საკანონმდებლო პროცესი უფრო მეტ ბიუროკრატიას და პროცედურას საჭირო, მაგრამ აღმასრულებელი ხელისუფლება უფრო მოქნილია გადაწყვეტილების მიღების ასე ვთქვათ შემთხვევაში, ხო? მაგრამ სახელმწიფო დეპარტამენტსაც და ხაზინასაც რა თქმა უნდა შეუძლია რომ ფინანსური სანქციების გამოყენება დაიწყოს პარალელურად ვიზა შეზღუდვებთან ერთად, ხო? ამას ეს არის მოსალოდნელი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თავად ამბობენ ამას, ჩვენ ამას არ პროგნოზირებთ, ხო? თავად ამბობენ რომ ეს არის დასაწყისი და კი ამ ყველაფერს მოყვება დამატებით კიდევ სხვა ტიპის სანქციები. და რამდენად მალე, ანუ არ ვიცი, ახლა ვადების დასახელება ალბათ უფრო სპეკულაციური იქნება, მაგრამ მოლოდინი საზოგადოებაში არის და შეგვიძლია თუ არა ჩავთვალოთ, რომ აი ამ ერთგვარი ტრანშებად, რადგან დაანონსდა ეს სანქციები, ერთგვარი კულმინაცია შეიძლება იყოს ამ პროცესების, უშუალოდ ბიძინა ივანიშვილის თავად რუს ოლიგარქად უკვე სახელდებული ქვეყნის მართველის დასანქცირება. ამაზე თავად საუბრობენ, თუ არ ვცდები ჟურნალისტმაც დაუსვა შეკითხვა ბრიფინგზე სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელს და პასუხი იყო ის, რომ არავინ ვერავინ ვერ გაექცევა და ანუ შეზღუდვა რომ ვიღაცას არ დაუწესებენ ასეთი რამ მათთვის არ არსებობს. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყველაფერი არის მოსალოდნელი. მე არ ვიცი მათ რა, ესე ვთქვათ, დროის გრაფიკი აქვთ და რამდენად სწრაფად იქნება ეს ყველაფერი ან რა კონკრეტულ დროსთან დაკავშირებით ინფორმაცია ნამდვილად არ მაქვს, თუმცა მოსალოდნელია რომ მომავალი კვირების თვეების განმავლობაში ჩვენ ახალ სანქციებზე მოვისმენთ ინფორმაციას. ეს არის დასაწყისი, რაც ხატყობს რომ გადაწყვეტილება არის სერიოზული, არათუ სერიოზულია, დაიწყო და ეს აუცილებლად გაგრძელდება, და სერიოზულად არის მიღება, ეს არ იყო მუქარა, სერიოზულად არის გადაწყვეტილება მიღებული. რა თქმა უნდა, მხოლოდ რაღაც ამერიკაში შესვლა არ შესვლაზე არ არის, ხო, საუბარი არის იმაზე, რომ კონკრეტული ადამიანები ხელისუფლებიდან ხდებიან დასავლეთისთვის მიუღებელი ადამიანები, ანუ მათი შესვლა ქვეყანაში არის მიუღებელი, ხო? თითქოს საშოპინგოდ მიდიან ან ზოგს ფრენის ეშინიათ, შემდეგ ეს არავის არ გვაინტერესებს, ხო? ფაქტია და დაუბრუნდეთ აი საქართველოში, ფაქტია რეჟიმი მორყეულია. ამას ვერ უარყოფს ვერავინ, ობიექტური დამკვირვებელი მათი შემყურე, ხო? და ასე ვთქვათ, თვითონ შიგნით უფრო მეტად ჩამოიშლებიან ეტაპობრივად. პარალელურად ამისა, რა არის სამოქალაქო საზოგადოებისა და ოპოზიციის პასუხისგებლობა, იმიტომ რომ ობიექტურობა მოითხოვს რომ აღვნიშნოთ ისიც რომ რაღაცნაირად
თითქოს აი ამ პროცესების პარალელურად საკმაოდ დაბნეული და გაბნეულია ოპოზიცია. ხო, ესე იგი ჩვენ უნდა ყველა ალბათ გავაცნობიეროთ და ალბათ ყველა ვიაზრებთ ამ სიტუაციის სიმძიმეს, რომ ხელისუფლებამ ამ კანონის მიღებით და იმ რიტორიკით და კამპანიით, რასაც ვადევნებ თვალს, მიიღო გადაწყვეტილება საგარეო პოლიტიკური კურსის და საქართველოს იზოლაციის შესახებ. ეს გადაწყვეტილება მათ მიიღეს იმის გარეშე, რომ ხალხის მხრიდან მხარდაჭერა, ლეგიტიმაცია ხალხის მხრიდან ამ გადაწყვეტილებას არ ქონია. არცერთი კამპანია ღიად პრორუსულია და ღიად ანტიდასავლურია არ უწარმოებია ხომ ხელისუფლებას, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩვენ ქონდა ეს შეგრძნება, გარკვეული გადაწყვეტილებები ამას მიანიშნებენ, მაგრამ მასისთვის არ იყო ხომ ასეთი ღია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება შემდეგი არჩევნები, იმიტომ რომ პირველად იქ მოხდება, როდესაც ხელისუფლებაში მყოფი ძალა ღიად ანტიდასავლურ და პრორუსულ თუ რაღაცა უცნაურ ანტიდასავლურ, მოკლედ ანტიდასავლური კამპანიით და ხედვით წარდგება ამ მრჩევლის წინაშე. შესაბამისად ეს არჩევნები არ იქნება რაღაცა პარტიების შორის, ხო, პარტიების შორის არჩევანის გაკეთების არჩევნები, ხო, ეს იქნება არჩევანი, ჩვენი ქვეყანა იქნება დასავლური ცივილიზაციის ნაწილი თუ ვიქნებით რუსეთის და ირანის და ჩინეთის მოკავშირე ქვეყანა. რეალურად ეს ასე დგას, ეს არ არის რაღაცა ჩვენი შეფასება, მართლა ასე დგას საკითხი. ამიტომ ამ ვითარებაში სამოქალაქო საზოგადოებასაც და პარტიებსაც აქვს თავისი გადაწყვეტილებები მისაღები. დავიწყებ ალბათ სამოქალაქო საზოგადოებით. რა თქმა და პროტესტამ, საზოგადოებრივმა პროტესტმა ძალიან დიდი როლი ითამაშა, მათ შორის საერთაშორისო ყურადღების მისაქცევად. ფიქრობ, რომ ეს პროტესტები, რა თქმა უნდა, გაგრძელდება, შეიძლება არ იყოს ეს ასე რეგულარული, მაგრამ არც კონკრეტულ თარიღებთან დაკავშირებული, კონკრეტულ გადაწყვეტილებებთან მიბმული. ალბათ უფრო თქვა, დეცენტრალიზაცია შეიძლება მოხდეს, მთელი საქართველოს მასშტაბით გაიშალოს, ან ცალკეულ ადგილებში მობილიზდეს პროტესტი, ის რაც ისედაც ბუნებრივად ხდება, ხომ? ანუ ჩვენ ვადევნებთ ხომ აი ამ ტიპის პროტესტებს თვალს და პარალელურად ამისა ძალიან ბევრი სამუშაო არის გასაწევი საარჩევნო დაკვირვების ორგანიზებაზე და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეს არ იქნება ასევე ნორმალური და ანუ ისეთივე სადამკვირვებლო პირობები არ ექნება სამოქალაქო საზოგადოებას, როგორც აქამდე ქონდა, ხომ? სამოქალაქო საზოგადოება შეხვდება, ესე ვთქვათ, ჯარიმებით, ყადაღით, ოფისებში შევარდნით, რეპრესიებით ამ პერიოდს, ამიტომ მისაღები არის ასევე ექსტრაორდინალური, არაორდინალური გადაწყვეტილებები, რომ მიუხედავად აი ამ რეპრესიებისა, რაც ელოდება ქართულ სამოქალაქო საზოგადოებას, ის სექტორი შეხვდეს მაინც ძალიან მყარად, რომ აი ამ რყევებმა არ გამოიწვიოს, თქვა, დაკვირვების, საარჩევნო დაკვირვების პარალიზება. ამიტომ ეს სამუშაო არის გასაწევი, ძალიან დიდი არის ინტერესი მოქალაქეების მხრიდან, რომ მოხალისეობრივად ჩაერთონ და დაიცვან არჩევანის თავისუფლება და ეს არის უპრეცედენტო ინტერესი მოქალაქეების მხრიდან. ამიტომ მომზადება მათი ადამიანების, მოქალაქეების, რომლებიც უკვე ამჟღავნებენ სურვილს, რომ იყვნენ მოხალისე დამკვირვებლები, აი მათი მომზადება, მათი თქვათ ინფორმირება, მათი გადანაწილება, როლების გადანაწილება, ანუ ვინ რა თქვათ, როგორ შეიძლება დაიცვას ხო საკუთარი ხმა. გარდა ამისა, თქვათ, დაკვირვების წინასაარჩევნო პერიოდში დაკვირვება, ანგარიშების გამოქვეყნება, დაცვა იმ ადამიანების, რომლებსაც უსწორდებიან ქუჩებში, რომლებსაც იარაღს უდებენ და ეს გარკვეულად ხო, ვიცით რომ ეს ძალადობა აუცილებლად იქნება საარჩევნო კამპანიის თანდევი. მოითხოვს სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან და ესეც გაგრძელდება და ასევე საინფორმაციო კამპანიები, რომელიც მიაწვდეს საზოგადოებას ინფორმაციას, მათ შორის არჩევნო სიახლეების შესახებ, როგორ რას უნდა მიაქციონ ყურადღება, რაზე არ უნდა გააკეთონ, რა იქნება სასურველი რომ გააკეთონ. ანუ ეს ყველაფერი არის კარგად დასაორგანიზებელი და განსახორციელებელი, რაც კი ბატონო, და ნინო, ზუსტად აი ამ არჩევნების მნიშვნელობიდან გამომდინარე, იმ საარჩევნო კამპანიიდან გამომდინარე, ახლა კადრებსაც ვადევნებთ თვალყურს, რასაც ყველა ველოდებით, ხო, რომ აი ეს ძალადობა, ეს მოქალაქეებზე თავდასხმები და ასე შემდეგ კიდე უფრო მეტი ძალით და კიდე უფრო მეტი სისასტიკით გაგრძელდება მიძინა ივანიშვილის ხელისუფლების მხრიდან. აი ამ ვითარებაში თქვენ ახსენეთ, თქვა, სამოქალაქო საზოგადოების თუ აქტიური მოქალაქეების ჩართულობა უშუალოდ არჩევნებზე დაკვირვების თუ სხვა კუთხით, მაგრამ როგორ
როგორ წარმოგიდგენიათ სამოქალაქო სექტორის, აი არასამთავრობო ორგანიზაციების მათ შორის ურთიერთობა უკვე პოლიტიკურ პარტიებთან? ანუ თქვენ ვიცი რომ ხართ ის ადამიანი, ვინც ერთ-ერთი პირველი იყავით, გვახსოვს ყველას, ვინც მოუწოდებდით ოპოზიციას, რომ საჭიროა რაღაც ტიპის ერთიანობა იმისთვის, რომ დაამარცხონ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი. აი ახლა როგორ ხედავთ ოპოზიციასთან ერთად სამოქალაქო სექტორის ჩართულობას და აი ერთობლივად რა შეგიძლიათ რომ გააკეთოთ? ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ახალ ეტაპზე გადავდივართ ბრძოლის, სადაც უკვე პარტიების როლი უფრო მნიშვნელოვანია და არჩევნებზე მისული ამორჩეველი პარტიებს ხაზავს ხო და არა სამოქალაქო საზოგადოებასთან. Ну ის ანუ არიან კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტები, რომელთა შორისაც არჩევანი უნდა გააკეთოს, მაინც კიდევ ერთხელ მიმაჩნია, რომ ეს არჩევნები არ არის პარტიული არჩევნები. ამიტომ პარტიების მხრიდანაც უნდა იყოს ისეთი გადაწყვეტილებები მიღებული საარჩევნო პერიოდში, რაც ორიენტირებული იქნება არა იმაზე, მათი პარტიისთვის, ან რა ვიცი, მათი პარტიული გაერთიანებებისთვის იქნება, თქვათ, მომგებიანი, არამედ რაც იქნება სიტუაციისთვის მომგებიანი, რაც იქნება გამარჯვების ფორმულა, რაც დაამარცხებს რუსულ ხელისუფლებას საქართველოში, ხომ? აქედან გამომდინარე, აი ამაზე უნდა იყოს პოლიტიკური სპექტრი მთლიანად ორიენტირებული, საკუთარი პირადი, რა ვიცი, ამბიციები და ინტერესები, რაც ნორმალურია ნორმალურ სიტუაციაში, ესე უნდა იყოს. ეს ყველაფერი უკან უნდა წავიდეს და წინ წამოვიდეს იმაზე ფიქრი, რომ ყველანი, ანუ ჩვენ ეხლა გვაქვს არჩევნები დასავლეთსა და რუსეთ შორის და შესაბამისად პოლიტიკური სპექტრიც ისე უნდა დაალაგდეს, რომ ამომრჩეველმა ისე გააკეთოს არჩევანი, რომ ის ოპოზიციური განწყობები, რაც ვიცით, რომ ისედაც უმრავლესობა არის საზოგადოებაში, ძალიან დიდი უმრავლესობით დაფიქსირდეს არჩევნების შედეგებში. ანუ სამწუხაროდ, ნუ სისტემიდან გამომდინარე, საარჩევნო სისტემიდან გამომდინარე, ხო, ის 5%-იანი ბარიერი და სხვა, თქვათ, ბარიერები, რაც აქვს, ხო, პარტიებს, ისე უნდა იყოს გათვალისწინებული, რომ მაქსიმალურად მეტი ოპოზიციური ხმის მობილიზება შეძლოს ოპოზიციამ საერთო ჯამში, რომ დიდი უმრავლესობით დაამარცხოს ხელისუფლება, რომელსაც აქვს ერთიანი სია. თქვენი, აი თქვენ პირადად თქვენი აზრი მაინტერესებს, ერთიანი სია ამ ხრივ უფრო უკეთესი გზა საერთო გამარჯვების მისაღწევად, თუ არის რამდენიმე პლატფორმა? მე არ ვიმკითხავებდი, მე ვფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილებები უნდა იყოს მიღებული ობიექტური კვლევების საფუძველზე. კი ბატონო, მე იმედი მაქვს, რომ ეს კვლევები ხორციელდება და ჩატარდება და რაღაცა მონაცემებს ალბათ დაანახეს პოლიტიკურ სპექტრსაც და სამოქალაქო საზოგადოებასაც და ანუ ჩვენ უნდა მოусმინოთ საზოგადოების დაკვეთას. ანუ როგორც ხელისუფლებას თხოვთ, რომ მოусმინოს საზოგადოებრივ დაკვეთას, ოპოზიციამაც ანალოგიურად უნდა მოусმინოს, რა არის საზოგადოებრივ დაკვეთა. თუ კვლევები ამოვა, რომ კონკრეტული კომბინაცია უფრო მისაღებია საზოგადოებისთვის, ისე უნდა მოხდეს, თუ სხვაგვარი კომბინაციები უფრო მისაღები, უნდა მოხდეს ისე. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ, ან ეს არ არის ნორმალური მდგომარეობა და ჩვენ არ ვართ ნორმალურ საარჩევნო გარემოში, ხო? ეს არ არის რიგითი არჩევნები, ხო? ეს არის გააზრება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამის შემდეგ შესაძლოა არჩევნები საერთოდ აღარც კი ჩატარდეს, თუ დაუშვათ ხელისუფლება შეძლებს ისე მიიტაცოს, როგორც ამბობენ. ამის შემდგომ არ ვიცი, თუ არც ხელისუფლებამ, ხელისუფლება უკვე მიტაცებულია, მაგრამ ეს არის ბოლო შესაძლებლობა საზოგადოებამ დააფიქსიროს თავისი აზრი. ჩვენ ხომ 3 წელი არ მოგცემია მსგავსი საშუალება, პროტესტი ხელისუფლებას არ ესმის. ანუ რა არის საზოგადოებრივი ჩართულობის ფორმები, ხო? არჩევნებია, რეფერენდუმია, პროტესტია, რა ვიცი, საჯარო დებატებია, სადაც რა ვიცი, რამდენი წელია, ხო? ანუ ისე მიდიან პოლიტიკიდან, რომ დებატებში მონაწილეობა საერთოდ არ მიუღია. დებატები ჩვენ არ გვაქვს საჯარო შეხვედრებში, პარლამენტში დისკუსიებზე საერთოდ ჟურნალისტებს აგდებენ, ხო, აგდებენ და არსად არ არის სივრცე, სადაც საზოგადოება მიაწვდენს ხმას ხელისუფლებას და ეს არჩევნები არის ბოლო შანსი, რომ საზოგადოებამ თავისი სათქმელი თქვას. ამიტომ ეს უნდა გამოიყენოს ყველამ ძალიან სწორად. ამომრჩეველმაც გონივრული არჩევანი უნდა გააკეთოს, ანუ გონივრულს რას გულისხმობთ? ამომრჩეველს მოუწევს გააკეთოს არჩევანი არა იმის მიხედვით, თუნდაც აი ვინ მოსწონს ან ვინ არ მოსწონს პერსონალურად, არამედ
ისე რომ არ დაიკარგოს მისი ხმა. Შეიძლება, არ ვიცი, ვიღაცა კონკრეტული ადამიანიან პარტია მოსწონს, მაგრამ აი ჩემი იმ სტატუსი რაც გაიხსენეთ, ხო, იმაზე მაშინაც იმას საუბრობდი, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ისეთი არჩევანი, რომ ჩვენი ხმა არ დაიკარგოს. ანუ თუ პარტიას არ აქვს შანსი რომ გადალახოს 5%-იანი ბარიერი, მაშინ ჯობს ხმა მივცეთ ისეთ პარტიებს, რომლებსაც უფრო მეტი შანსი აქვს, იმიტომ რომ თუ ჩვენი ხმა დაიკარგება, ეს ხმა დაეხმარება ხელისუფლებას, რომ თავისი ესე ვთქვა პროპორცია გაზარდოს და უფრო მეტი წარმომადგენელი ყავდეს პარლამენტში. ამიტომ გონივრული, უბრალოდ გონივრული არჩევანი აქვს გასაკეთებელი როგორც ამომრჩევალს, ასევე ოპოზიციურ სპექტრსაც და ამაზე აქტიურად უნდა იმუშაოს, მათ შორის ოპოზიციამაც, რომ ამომრჩევალთან აი ამ ტიპის კომუნიკაცია რაც შეიძლება უფრო მეტად და ზანახში იყოს. ბატონო, აი სამოქალაქო საზოგადოების როლსაც მე არ გულისხმობ აქ რაღაც კონკრეტულ ორგანიზაციებს, ხო, სამოქალაქო საზოგადოება ხო უფრო როგორც ფართედ ისე ჩამოყალიბდა ამ აქციების დროს, ხო, აი ხალხს გულისხმობ აქტიურ ნაწილ საზოგადოების, მის როლსაც იმაში ვხედავ, რომ პარტიებსაც უნდა ალბათ თავისი დაკვეთა გააგონოს, რომ არსებობს რაღაც არ ვიცი კონკრეტული დაკვეთები რაც არის, უნდა აქტიურად მოითხოვოს, რომ ოპოზიციურმა სპექტრმაც ეს დაკვეთა შეასრულოს, იმიტომ რომ მათ შორის ჩვენს გავაგონებთ აი ამ დაკვეთას გადაცემის ბოლოს, ჩვენ გვექნება სპეციალური კლიპი ერთგვარი, სადაც სწორედ ეს აქტიური მოქალაქეები, მათ შორის ახალგაზრდები, გაუგზავნიან თავის მოთხოვნებს და თავის გზავნილებს ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტრს, რას ელოდებიან ისინი ახლა ოპოზიციისგან და მე მგონი რომ ახლა ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები გველოდება წინ და მათ შორის სალომე ზურაბიშვილის ჩართულობით ხელმოწერილი აი ეს ქარტია, ქაბატონინო, აი ამ ვითარებაში როგორ ფიქრობთ, ეს რამდენად დაეხმარება აი ერთგვარი თუნდაც აი რაღაცა ტიპის ერთობის შექმნას და თავად სალომე ზურაბიშვილის როლი რა უნდა იყოს? დიახა, ვიცით რა არის, ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ასეთ საყოველთაო, არ ვიცი, ფრუსტრაციაში რა სიტუაციაც შექმნა ხელისუფლებამ, ხო, როდესაც ყველა ინსტიტუტი მოშლილია, ძალიან მნიშვნელოვანია რომ საზოგადოებას თუნდაც პრეზიდენტის ინსტიტუტის როლის იმედი ჰქონდა და აქვს, ხო? ამიტომ ეს ინსტიტუტი დღეს არის ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციის ინსტიტუტი საზოგადოების თვალში, ასე ვფიქრობ და მას შეუძლია ჩართული ამ ფორმატში კონსულტაციების. არა, მე არ ვარ ჩართული, მაგრამ ვფიქრობ რომ პრეზიდენტს შეუძლია ნამდვილად მათ შორის აი პოლიტიკური პარტიების, არ ვიცი, რაღაცა კონსოლიდაციაში, რაღაც საკითხებზე რომ დისკუსიის ფორმატი შექმნას, ან საუბრის ფორმატი შექმნას, სადაც დასხდებიან და არ იქნება მათთვის უხერხული რომ დასხდნენ ინფორმაციას და რაღაცა საკითხებზე, რაც არის ეროვნული მნიშვნელობის და ყოფნა არ ყოფნის საკითხები, ისაუბრონ და ფიქრობ რომ პრეზიდენტს შეუძლია აქ როლის შესრულება. ახლა ეს ქარტია არ შევალ ესე ვთქვა ციღრმეში, მაგრამ მნიშვნელოვანია ალბათ ნებისმიერი შეთანხმება, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება პრეცედენტები იმაზე, იმის რომ ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი რაღაცა იდეების გარშემო ერთიანდება, ხედვების გარშემო ერთიანდება და ფიქრობ რომ ამისი პრეცედენტი შექმნა ალბათ პრეზიდენტმა და ამიტომ რაღაცა თითქოს იმედიც გაჩნდა, ხო, საზოგადოებაში რომ აი ყველაფერი რაღაც მიშვებული არ არის და არიან ადამიანები, ვინც ფიქრობენ რომ რაღაცა გამოსავალი იყოს და რაღაცა იდეის გარშემო იყოს მიღწეული შეთანხმებები. კი ბატონო, და ბოლოს, სულ ბოლოს მოკლედ მინდა ქაბატონინა რომ გვიპასუხოთ, იმიტომ რომ ახლა რუსული კანონი მიღებულია, ამოქმედებულია, ეს უშუალოდ ეხება არასამთავრობო ორგანიზაციებს და თქვენ სექტორს და გამომდინარე იქიდან რა მნიშვნელობის არის არჩევნები და გამომდინარე იქიდან რომ ვიცით რომ ზუსტად აი ამ წინასაარჩევნო პერიოდს უმიზნებდა ბიძინა ივანიშვილი რომ თქვენს მიმართ მეტი ბეკეტი აემუშავებინა, ანუ როგორ აპირებთ აი არჩევნებამდე რომ თქვა შეინარჩუნოთ თქვენი ფუნქცია, შეასრულოთ თქვენი მოვალეობა, ვიცით რომ არ ემორჩილებით ამ კანონს და გასაჩივრება საკონსტიტუციო სასამართლოშიც იგეგმება მარა. დიახ, იცით რა არის, კი, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო ქართულმა სამოქალაქო სექტორმა, რომ ჩვენ არ ვიცხოვრებთ რუსული წესებით, არ დავემორჩილებით რუსულ კანონებს და არ დავრეგისტრირდებით როგორც უცხო ქვეყნის გავლენის აგენტები. ამიტომ ხელისუფლება შეუძლია დაიწყოს რეპრესიები, ხელისუფლება შეუძლია დაიწყოს, არ ვიცი, ყადაღები, შემოვარდნები ოფისებში და ადამიანების, არ ვიცი, დაჯარიმება ინდივიდების და ორგანიზაციების და
გაჩერება ამ ორგანიზაციების, კი ბატონო, იყოს ეს ხელისუფლების წინასაარჩევნო კამპანია და დაკავდნენ ამით. ჩვენ მაინც ვფიქრობ, რომ შეგწევს ძალა იმის, რომ არჩევნებამდე პერიოდში, მიუხედავად იმისა, რომ ეს მოხდება, ჩვენ მაინც ჩვენს სათქმელს და გასაკეთებელს გავაკეთებთ და სწორედ ამაზე ვსაუბრობდით, რომ რა თქმა უნდა განვიხილავთ, რომ იქნება ასეთი სიტუაცია და სწორედ ამ ვითარებაში მაინც როგორ მივიდეთ არჩევნებამდე, ისე რომ ყველა ჩვენი ფუნქცია და ვალდებულება შევასრულოთ, ამისთვის მზად ვართ, ამაზე ვმუშაობთ და ამას გავაკეთებთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ, ქალბატონინო.